Ուրս անգիտ, չեն դրես անգիտ գենտ, պիրադի դացվի սաշուալ է դիստին մինիմալ ուրի դոնից գամուկ են է բաս, ռոմելից արիս ավուցիլ է բելի, սամեդիցինը պերսոնալիսատույս, ծետովանի դա կոնտակտուրի ունջովեսի այգոս ուկան շեսակրավի, դա եգի ունդայգոս ավուցիլեպլատ սիտխեևից մի մարդ կամցլ է։ Հատա պացիենտան ուրդի հետովի շենտխուղաշի, ոտեցած մողտեղա մաստան գասավուվրևաղթուս Շեմդեգի ետապին ես արիս ծխվիրիս ադապ իրիս լոցովանի կարսերվիսը դա ռեսպիրատորուլի սիստեմիս դացվիս սաշուալևիս գամոգենի։ Ամ սիստեմևիս դացով խործի էլ դեպա չովուլեբրիվի սամեդիցինու նիղ կամոյիխենևը այս մարդիվի սամեդիցինու անու քիրուրգիուլի նիղաբի ռոգորդ չան մաս ուծում։ Ես նիղաբի գամիզնուլի է ծոյթեպիսական դասացավը։ Հատա պացիենտիսկան գամոսուլի դայինպիցիրևուլի ծոյթեպի սապարվելի դապարուլի, դա չու ենգան գամոսուլց էտև շեիցոս, դա գարետ ասետքատ լուրջի պերի սետապերի, հիգրոսկոպում ինք տերվա շեիցած, ումելից էտևց այրեկլոս, դա արմիցվես սաշուալիպաս նիղաբի դահասոլոս, պրոցետուրեպս, ես է թիա մագարիթատ գուլ պիլտույս ռեանիմացիա, տրախեոտ օմիա, տրախի ալուրի ինտուբացիա, առային մազի ուրի վենտիլացիա, դա ասես շեմդեք սխա պրոցետուրեպս, ան պրոցետուրեպս Հիկետև տրեսպիրատորս, էրտի զոնարի արիս զեմոտ, ուրիս զեմոտ մոտավսեպուլի, մեոր է ուրիս կեմոտ, շենբեք ծխիրի զետապ իզեմ, մոտավսեպուլ մետալիս պիրպիտաս, ոչ էտ խերսում կարգատ չինդրոտ մոյերգոս Ամշեն տխուվաշի չեն համաս վակոնտրոլեպտ չասունտքվա ամոսունտքիս տեսիտ։ Իրոլ լորի է խելս մի պարեպտ թխիզետա գավակետեպտ ամոսունտքաս։ Ամշեն տխուվաշի շեիկ զնոպտրոմ, խելեպիտրոմ ռեսպիրատորի հրմատ շեվիսում տխանց։ Ամշեմ տխուաշից խելևի սաշոլևի դկցնովորդորմ հեսպիրատորի ոդնավ շեիչ մոխնա, էսեիգի ես իմաս նիշարստում հեսպիրատորիսկ իրևի չիտրոդարից մորգևուլի սախեզ է, դա գրիցավս չէն հոմելից գամիզնուլի է, թվալիս լործովանիս դասացավատ, ինպիցիրեպուլի ծոյթեպիսական։ Այի ասետի սատվալևիս բերնայիրի տիպիս արիս, արիս էր ջերադի, արիս մրավալ ջերադի, չյանշեմ թուղաշիս արիս մրավ Ես է չաչից խողորպել շեմ թխուաշի առարից գամոպենելում, ծալգոլ շեմ թխուաշի էլ իկի իկնեց գամոպենելում, ամ շեմ թխուաշի զեմուդան դավի պարեմթ, չաչ սրատը արմողտես չեն թմեպիս ասետքա դավին զուրեպա, Եգի վես ուրտախելի չեն շեիլ է վատմած է գադավիսոտ խելի, դավապինձուրոտ խելի, դա շենք դավինձուրեպուլի խելի դուպե մողտես անչվենի, ան ռայիմ ես խաս սագներից դավինձուրեպուլի։ Բոլո ետապին, տարմողտես միսի ամոչաչված, խերուլիս գամոչ ենա,
და შემდეგ სხეულის დაინფიცირება. პირადი დათვის აღჭურვილობის გახდი მთავარი პრინციპი არის ის, რომ პირადი დათვის აღჭურვილობის ზედაპირებს არ შევეხოთ, რადგან ყველა მათგანი მიიჩნევა როგორც პირობითად დაბინძურებულ საქმე. ამიტომ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ნაკლებად შევეხოთ მათ ზედაპირებს და გახდა იწება შემდეგი თანმიმდევრობით. პირველ რიგში, როდესაც პროცედურას დავამთავრებთ, ხდება ხელების დამუშავება სადეზინფექციო ხსნარით, ხალათის გახდა. ხალათის გახდასაც აქვს თავის წესები. დავიმუშავებთ ხელს, გავიხსნით შეკრულ ქამარს. ამის შემდეგ ფრთხილი მოძრაობებით ვიხსნით და ხალათს ვიხდით ფრთხილად ამოტრიალების პრინციპით. ანუ შიგნით ასუფთა მხარე უნდა მოხდეს გარეთ და გარეთა დაბინძურებული მხარე შიგნით. ხილად, შემდეგ უკვე ხილად დავახვევთ და ისე ვათავსებთ მას ბიოსაფრთხოების კონტეინერში. ამის შემდეგ კლავ იმუშავებთ ხელს. შემდეგი ეტაპია უკვე ჩაჩის მოხდა, თუკი ის გვაფარია, ვიხდით ჩაჩს. ხილად, ისე რომ ზედაპირებს კლავ არ შევეხოთ. თავსდება ისიც ბიოსაფრთხოების პარკში. ამის შემდეგ ხდება სათვალის მოხსნა. როგორც გითხარით, სათვალი შეიძლება იყოს ერთჯერადი ან მრავალჯერადი გამოყენების. ჩვენ შემთხვევაში ეს არის მრავალჯერადი. ამ შემთხვევაში სათვალეს ვიხსნით, ჯერ ვამუშავებთ კლავ სადეზინფექციო სითხით. ვათავსებთ სპეციალურ კონტეინერში, რომელიც ჰერმეტულად იხურება. რა ამას დანიშნულება? ჰერმეტულად იმიტომ დაიხუროს, რომ მოხდეს მისი სრული დეკონტამინაცია და დეკონტამინაციის დროის გასვლის შემდეგ შესაძლებელია მისი კვლავ ხელმეორედ გამოყენება. ამის შემდეგ ჩვენ ვახდენთ ხელთათმანის გამოცვლას. ხელთათმანის გახდა შეხდება შემდეგი პრინციპით. ფრთხილად ვკიდებთ ორი თითით და ვიწყებთ გახდას ამობრუნებით. ანუ შიგნით ასუფთა მხარე უნდა მოხდეს გარეთ. შემდეგ მეორე ხელის მუჭში ვათავსებთ გახსნილ ხელთათმანს. შემდეგ უკვე სუფთა ხელით თითით შეგვავს შიგნით და კვლავ ამოტრიალების პრინციპით ამოვატრიალებთ ხელთათმანს. უკვე შიგნით და სუფთა მხარე მოხვედრილია გარეთ, უკვე შეგვიძლია თავისუფლად მოკიდოთ ხელი და კვლავ მოვათავსოთ ბიოსაფრთხოების კონტეინერში. ამის შემდეგ რჩება უკვე ნიღაბი და ვიწყებთ ნიღბის მოხდა. ნიღბის მოხდა შესაძლებელია ასე ვთქვათ სუფთა ხელითაც, მაგრამ უკეთესია სუფთა ხელთათმანით მოახდინოთ ეს პროცედურა. რატომ? იმიტომ რომ ნიღაბი ეს არის ფილტრი, რომელიც იჭერს აი ამ წვეთოვან ნაწილაკებს, დაინფიცირებულ წვეთოვან ნაწილაკებს. ამიტომ მისი მოხსნის დროს შესაძლებელია ხელი მოგვიხდეს აი ამ ნიღაბის დაბინძურებულ ნაწილზე და გადავიტანოთ შემდეგ სხეულის არადაუცველ ნაწილებს. ამიტომ ჯობია რომ გამოიცვალოთ ხელთათმანი და სუფთა ხელთათმანით მოახდინოთ მისი მოხსნა. მოხსნას ვაკეთებთ რეზინებზე ხელის მოკიდებით. მოვიხსნით ფრთხილად, ისე რომ ზედაპირს არ შევეხოთ და ამის შემდეგ ნიღაბს ვათავსებთ კვლავ კონტეინერში. ამის შემდეგ კვლავ იმუშავებთ ხელთათმანს და უკვე მაგით გახდას იგივე პრინციპით, ამოტრიალების პრინციპით, შიგნით და სუფთა მხარე გარეთ. პრინციპი არის იგივე. ამის შემდეგ ხელს კვლავ იმუშავებთ სადეზინფექციო ხსნარით ან წყლითა და საპნის საშუალებით. როგორც მოგახსენებთ, თუკის გარკვეული აეროზოლის წარმოქმნელი პროცედურების გამო ჩვენ ნიღბის მაგივრად გამოვიყენებთ რესპირატორს. ასეთ შემთხვევაში რესპირატორის მოხსნასაც გააჩნია თავისი წესი. ისევ როგორც ნიღბის შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც რესპირატორის ზედაპირს არ ვეხებით, იმიტომ რომ იგი არის დაბინძურებული, რადგან ყველა ეს აეროზოლში მდებარე პათოგენური ნაწილაკები არის ზედაპირზე. ამიტომაც მოხსნასაც ვაკეთებთ ზონარების საშუალებით. პირველ რიგში ვიხსნით ქვედა ზონას, ამისთვის ფრთხილად ვკიდებთ ხელს, გადმოვატარებთ თავზე ზემოდან, ისე რომ ზედაპირს არ შევეხოთ. შემდეგ ვკიდებთ ზედა ზონას ხელს, ვიხსნით ზედა ზონას ფრთხილად, ისე რომ ზედაპირს არ შევეხოთ და სხვა პირადი დათვის აღჭურვილობის შემადგენელ ნაწილებთან ერთად მასაც ვათავსებთ ბიოსაფრთხოების კონტეინერში.